როდესაც პირად ცხოვრებაში არის კრიზისი, შეიძლება იყოს მეორე მხრისგან პროვოცირებული, შეიძლება იყოს ჩვენგან პროვოცირებული, შეიძლება იყოს გარემოებიდან გამომდინარე. ქალებთან ცოტა სხვანაირად ვლინდება ეს კრიზისი და კაცებთან სხვა, მაგრამ არსი არის ყოველთვის ერთი. როდესაც ადამიანი პირად ურთიერთობებში შედის, თითქოს ეს ადამიანი მისი სამყაროს ძალიან დიდი ნაწილი უნდა იყოს. ადამიანები ვეძებთ ხოლმე იმ შინაგანი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას, რომელიც პარტნიორში ვხედავთ, რომ ის თითქოს ჩვენ სურვილებს რაღაცნაირად დაკმაყოფილებს, ხო? საბოლოო ჯამში კრიზისამდე იმიტომ მივდივართ, რაც უფრო ჩვენ ჩვენ თავთან ვართ დაშორებული და გვგონია, რომ სხვა ადამიანებმა უნდა ის სურვილები დაგვეკმაყოფილონ, მით უფრო სწრაფად შეიძლება ეს კრიზისი დადგეს, ღრმა კრიზისი ოღონდ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ როდესაც პარტნიორზე ვართ დამოკიდებული, ემოციურად, ფსიქოლოგიურად, ენერგეტიკულად, ფიზიკურად, ხო, მატერიალურად თუნდაც, ხო? მით უფრო შორს ვართ საკუთარი თავისგან.